Fond partnereba Sagzao usaptkhovebistvis direktori Sirakli Izorias ganzkhadebit satransporto sashualebis martvis motsmobis gamostis realuri pirobebshi chabarebis tsesi Sagzao satransporto shemtkhovebis shemtsireba sheuqobs khels. Sagzao mozdraobis shesakheb sakartvelos kanonshi ganxortselebuli tsulebis shesebamisat 25 aprildan B da B kategoriis satransporto sashualebis martvis uplebis misaghebi gamostis praktikuli natseli or etapiani khteba. Tsulebis mikhedvit dakhurul moedanze specialuri მანევრების წარმატებით ჩაბარების შემდეგ მძღოლობის კანდიდატი მეორე ეტაპზე რეალური საგზაო მოძრაობის პირობებში გადაინაცვლებს. Ეს მნიშვნელოვანი ცვლილება არის, ვინაიდან ფიქრობთ, რომ საგზაო სატრანსპორტო შემთხვევებს შეამცირებს, ვინაიდან ვიცით, რომ ადამიანები კოდირების მეთოდით დაზეპირების გზით სწავლობდნენ როგორც თეორიას, ასევე პრაქტიკულ ნაწილს და ამიტომ ძალიან ბევრი მძღოლი, რომელიც მართვის უფლებას იღებდა, ისინი დამოუკიდებლად ვერ ახერხებდნენ გზებზე გადაადგილებას. Ამიტომ ფიქრობ, რომ ეს აუცილებელი იყო. Თუ ადამიანი პრაქტიკულ ნაწილს ქალაქში ვერ ჩააბარებს, მას არ მიეცემა მართვის უფლება. Შესაბამისად, გავლენა გამოსცადა ის ადამიანები, ვინც მომზადებულები იქნებიან, ვისაც აქვს მართვის უნარი, უკვე გამომუშავებული, ვისაც შეუძლია დამოუკიდებლად მართოს ავტომობილი, რომ შევამციროთ საგზაო სატრანსპორტო შემთხვევები, აუცილებელი არის კვალიფიციური კადრები და კვალიფიციური ინსტრუქტორები, რადგან კვალიფიციურმა ადამიანებმა უნდა მოახდინონ შესაბამისად ამ ახალბედა მძღოლების მომზადება.